ეს ფუნქციაც უნდა ქონდეს კავკასიაში, რომ ზოგიერთი ქვეყნის და ლიდერის ამბიციები დააბალანსოს. ამას ივანიშვილი ვერ იზამს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ პოლიტიკური წონადობის თვალსაზრისით ივანიშვილი საერთოდ არ არის თანაზომადი ფიგურა არც ალიევის, არც ფაშინიანის, არც ერდოღანის. მე მგონი უკვე აღარავისი. და საერთოდ აღარავის. ხო, ნაურუს პრეზიდენტი რო ავიღოთ, მე მგონი იმისი თანაზომადიც ვეღარ იქნება. იმის თანაზომადი. იმიტომ რომ ის დემოკრატიულად მაინც არის არჩეული. ხო, ამიტომ ეს არის ურთულესი პროცესი. ახლა რა გვაქვს, რა უნდა ვიცოდეთ იმისთვის, რომ ომის საფრთხეც თავიდან იყოს მომავალში ჩვენი უსაფრთხოების კონცეფციიდან გამომდინარე, ფუნქციაც ისეთი გვქონდეს.